საღამშვიდობისა ეთერში სამკუთხედი გადაცემას უცხობია ნინო ჯაფიაშვილი და ეკა კვესიტაძე. ბოლო 9 წლის მანძილზე ოსეთში მომხდარი ყველაზე მძიმე შეტაკებების შემდეგ თემურ იაკობაშვილი სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში ხვალც ხინვალში სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების საგარეო საქმეთა მინისტრ ბორის შოჩიევს შეხვდება. ეს არ იქნება შეხვედრა შერეული საკონტროლო კომისიის ფარგლებში, ეს იქნება ორმხრივი მოლაპარაკებები, რომელსაც რუსული მხარეც დაესწრება. ხაზგასმით ამბობს თემურ იაკობაშვილი დღეს ის სამკუთხედის სტუმარია. საღამშვიდობისა ბატონო. თქვენი გაცხადების შემდეგ ცხინვალი უარყოფდა ამ შეხვედრის შესაძლებლობას. შემდეგ დაადასტურეს დღეს საღამოს ისევ გავრცელდა კოკოითის განცხადება, რომ ორმხრივი მოლაპარაკებები არ ექნება. ამ საღამოს შეიძლება თუ არა დანამდვილებით ითქვას, რომ ხვალ თქვენ მიემგზავრებით ცხინვალში ორმხრივ მოლაპარაკებებში მონაწილეობის მისაღებად? ამ საღამოს მე შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, რომ ამ აღამ ჩამოდის ბატონი პოპოვი საგანგებო დავალებათა ელჩი ცხინვალის კონფლიქტთან დაკავშირებულ საკითხებზე და როგორც ბატონმა პოპოვმა მევაცნობა სულ ცოტა ხნის წინ სატელეფონო საუბრის დროს, არაფერი არ შეცვლილა და ჩვენ ორივე მივდივართ ცხინვალში და უნდა შევხვდეთ ბატონ ჩოჩიევს. აი ეს არის რაც შემიძლია გითხრათ ამ საღამოსთვის. და რა რას ელოდებით ბატონო შეხვედრიდან? ამ შეხვედრიდან ველოდები იმას, რომ ოსები გაიგებენ ჩვენს პოზიციებს, ჩვენ არ ვაპირებთ სეპარატისტოსებზე მაქვს საუბარი, არ ვაპირებთ არანაირი სამხედრო ოპერაციის ჩატარებას იქ, ჩვენ ესეთი ოპერაციის ჩატარება არ გჭირდება და აქედან უნდა გამოდიოდეს ყველაფერი დანარჩენი. თუ იქ არის ესეთი აზრი, რომ ჩვენ სამხედრო ოპერაციას გეგმავთ, მე გეუბნებით, რომ არ გეგმავთ. ბატონ თემურ, რამდენიმე დღის წინ ოსეთის სეპარატისტული ხელისუფლების შინაგან საქმეთა მინისტრმა მინძაევმა განაცხადა სააგენტო მედიანიუსთან საუბარში, რომ ჩვენ მეტის მოთმენას აღარ ვაპირებთ და ქართული მხარის მორიგი პროვოკაციის შემთხვევაში დარტყმას მივაყენებთ ქართულ ქალაქებს, განახორციელებთ დარტყმას გორზე, ქარელზე და ერთ-ერთ თქვენ საკურორტო ზონაზე. რამდენად სერიოზულად აღიქვა საქართველოს ხელისუფლება ამ ტიპის მუქარებს? მე მინდა გითხრათ, რომ სერიოზულობის ხარისხი არის ნულის ტოლი, იმიტომ რომ ესეთ ტიპის განცხადებები მინდა გითხრათ, ორიგინალური არ არის, ამას იძახდა ხან კოკოეთი, ხან ბაღაბში, ხან კიდე სხვები იძახდნენ ხოლმე და გვემუქრებიან, რომ დაბომბავენ ჩვენ ქალაქებს, რკინიგზებს, ნავთობსადენებს, საკურორტო ზონებს. არ დაავიწყდეთ წყალქვეშა ნავების გამოგზავნა მდინარე ენგურში და ფრონეს ხეობაში კიდე. მაგრამ ეს იყო ბოლო 4 წლის განმავლობაში ყველაზე სერიოზული შეტაკება, რაც მოხდა აგვისტოს დასაწყისში. 2004 წლის შემდეგ გულისხმობ. არის ყველაზე სერიოზული შეტაკება. ეს ადამიანი დაიღუპა მათი მხრიდან. ხო, შეტაკება არ იყო, შეტაკება არის, როდესაც პირისპირ შეეჯახებიან და ეს არის, ეს იყო სროლა მიმართულებით და თუ ისინი მეტის მოთმენას არ აპირებენ იმ გზით, რომ საკუთარი მოსახლეობა დამარხონ, ძალიან ცუდი სტრატეგია აურჩევიათ, მინდა გითხრათ. იმიტომ რომ სამწუხაროდ ასეთ მეტის მოთმენებს ეწირება მოსახლეობა. მე სულაც არ მიხარია, რომ გარდაცვლილები არიან, რა მნიშვნელობა აქვს, რომელიმე მხარეს იქნებიან ისინი და სულაც არ მიხარია, რომ მშვიდობიანი მოსახლეობის სახურავებს ეცემა თავზე ჭურვები. ამიტომ აი ეს მეტის მოთმენა იმის გამო, რომ იქ ვიღაცა ხელისუფლება შეინარჩუნოს, მე ფიქრობ, რომ მეტის მოთმენა აღარ შეიძლება, მართლა უკვე უნდა მორჩეს ეს სეპარატიზმის ბოგი. და როგორ? ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა. ну როგორ და ამის არა, ეცეთ რა, არის ძალიან მარტივი მექანიზმები. დავიწყოთ იქიდან, რასაც ქვია სახელად როკის სკვირაფი. საიდან აღმოაჩნდა სეპარატისტებს ამდენი შეარაღება, რომელსაც ესე უხვად იმეტებენ ჩვენი მხარეს კონტროლირებად სოფლებისთვის? საიდან არის ხვალიც? საიდან შემოვიდა, ვინ მიცა და როგორ? ეს ერთი პრობლემაა. და მეორე პრობლემაა, დღეს სამწუხაროდ სიტუაცია არის ისეთი, რომ ცხინვალის რეგიონში დასაქმების ძირითადი წყარო არის სამხედრო სამსახური, აპალჩენი ეგრეთ წოდებული, მილიცია, პროკურატურა, ჯანდაბა და უხრობა. ანუ იქ რო იყო ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც გინდა რაღაც ნორმალური ცხოვრების წარმოება, ამის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ერთადერთი საშუალება, რომ ფული იშოვა, უნდა აიღო ხელში ავტომატი და გეძინოს სანგარში. აი ეს ორი პრობლემაა გადასაწყვეტი, რომ ჩვენ შევქმნათ ალტერნატივები დასაქმებისა და შევწყვიტოთ ამ რეგიონის გაძეწყვა, გასაოცარ ასეთ ტერმინისთვის, შეერაღებით სასრული და საფეთქებელი მასალები.
Բատոն դեմ, թկեն դասույթ գիտխա, սայդան չեմ ուդիս յարաղի ռոգուսկույրաբիտան վին արդիս... Հիտորիկորի գիտխա դասույթ. Նա մեր ես խրիվիտ կա իսից ռոմ ամշեմ տխովոշի ռուսետի այր գատգեպա գանձը թու ռաղմ է սապտխե դա է մուքրեպա միս մոգալակեպս։ Հաս նիշնավս կոնգրետ ուլատ Սավոմարի մոգմետեպը բիստրո սակութարի Ակ նիշնոլովանի աստ որետիս էրտի պակտորի ացմև տքի, պարտո մաշտաբուլի Սավոմարի մոգմենդեպեպիս դրոս։ Հուսուլատ մագասիս դրակույա ստրաշելուկի։ Դկու են պիկրովտրով ես մարտո մուկարա։ Մե պիկրովտրով ես մարտո Սարդոտ ազրի առակ, այդ միտխարիտ ռազրի եկ տեղլ չույն շեղուտի եվ ծխինոզ դա ավիղոտ, էրատոնը ավիղոտ էղլ ծխինոզ, թու մետքույթ ծանմադլուբելու եկնև, էրա ռախերի եկնև որը չույն ավիղոտ ծխինոզի աղաց թեմևի, ռոգորից արիս, լեգիտիմացի արնիշնավս իմ ասրով իղացար մայինց դամայինց ունդա մոգլա։ Արսեպովս միլիոնի շուտոբիանի գզեբի, թավարի արիրով էրտրամեսը շեր տանխտետ։ Դա թավարի արով ոտամ գայիգոսրով, իս ասացեց Ստալինց ռող աբրալեպ են, մեր ուգավիք ես կետի ես Ստալին մահաշենա, թուր ուգոր արեք, կավկասիոնից կետի, թուրմը Ստալինց աշեն է ուլի խոպիլա։ Ակետան կավում դինարը, ակ չու են սախմգվակս ռինտեգրացի Դա շեի առախեպա, սատ ամդը միվդիվարդ մեմ գոնի դավինախետ, խո, դղես պեպի քրոպր, ռուսետ իսետիվ եշեն չպոտեպուլի է, ռացխտեպա, դղես, ուշին արույց է, դղես ռացխտեպա, ծխինուալ չէ, ռոգուրդ չու են դա դայնաչերի նիլ ու կավյատ ռոգոց վիզախի են, արխախով են, ապատ առարիսորի թարգվանի, արգվատ խոյբ են, խոյսին մարդլած ստիլով են, կսի խոյի գրաղացան թելիրիկի շեխոդրեպի, դա մարդլած ստիլով են ու սիտուածիս դեսկալացի է մողթեց, Սատաց չատարդա Սամխիդրո մոնիտորինգի, դա Սամխիդրո մոնիտորինգ մոտ ադաստուրարով դագումբիլի է, իմ շայրակի ուտրոմելիցի կարունդայիքոս կարթուլի սոպլեպի, ան չու են խարես կոնտրոլի լպատի սոպլեպի, դա իկիտ խարես, առալի էրտի Ստելովա կոգոյիտիս հետիջ ռեջիմիս կադարջենիս, այս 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 այ
Patentabil Kulakhmetovis kidev ert gantskhadebaze zainteresuo iknebet tkveni kommentari. Newsweek-istvis mitsavul intervjus Kulakhmetovs sheidleba tsakitkhule gakt. Man gantskhada rom aseti rame bolo 4 tqis ganobobashi ar makhsovs, magalitat rus chvens shtabs telefonebi gautisha kartulma mkharam da es khteba mkholod saumari sabzolo mokmedebebis dros, amiton mas es moqavs rogorc ert-ert argumentat imisa rom realuria martlats დღეს აი ახლა ამ სიტუაციის გადაზრდა არაკონტროლირებად საომარ დაპირისპირებაში. ნუ, დავიწყოთ იქიდან, რომ თუ ლაპარაკია ტელეფონებზე 21 საუკუნეში ცხოვრობთ და მე ვფიქრობ მობილური ტელეფონებიც არსებობს, იქ რა თქმა უნდა მეგაფონი მუშაობს, რომელიც ჩვენს მიერ მხრიდან და მაინც და მაინც კონტროლირებადი არ არის. ასევე რუს სამხედროებს აქვს თავისი კავშირგაბმულობის სისტემები, ასე რომ ცოტა გასაოცარია. მე ვფიქრობ, რომ კულახმეტოვს უნდა მოგვაწოდინოს თავისი დარდი, რომ სიტუაცია გამოდის მათი კონტროლიდან. სხვათაშორის იგივე მოსაზრება იყო Times-ში დაბეჭდი. აქ უკვე დასავლელი ექსპერტები გამოთქვამდნენ შეშფოთებას და მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ევროპელი დიპლომატები ფიქრობენ, რომ სიტუაცია გამოდის კონტროლიდან, დასავლეთის კონტროლიდან. რაღაც მსგავსი თქვით თქვენ რუსეთზეც, რომ რუსეთის კონტროლიდანაც გამოდის. კიდე ჩვენც ვიზახით უბრალოდ იგივე, ჩვენ გვაშფოთებს ის, რომ სიტუაცია გამოდის კონტროლიდან. ვისი კონტროლის ქვეშ რჩება პატენტემურ? კოკოიტის. და კოკოიტს შეუძლია აკონტროლოს სიტუაცია რუსეთის დახმარების გარეშე? არა, კოკოიტს შეუძლია არის სიტუაცია რუსეთის დახმარების გარეშე. მაშინ მოდით უფრო დავაზუსტოთ, დღეს რაც ხდება ცხინვალის რეგიონში, კონკრეტულ რეგიონში. ეს არ არის ერთი ადამიანი, ხო? კოკოიტი უფრო კრიბიტი საფასადებია სეპარატისტული მთავრობა. რაც ხდება დღეს კონფლიქტურ რეგიონში, არის თუ არა ეს ჩაოლებრივი რუტინული დაძაბულობა, თუ არის ეს რაღაც განსხვავებული დაძაბულობის მატარებელი? ეს არის განსხვავებული დაძაბულობის მატარებელი და ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ გაყენული კონფლიქტები აღარ არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე. ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი მეთქვა, რომ ჩვენმა უწყებამ შეძლო მათი გალღობა, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვაღიარო, რომ მათ გალღობაში ძალიან დიდი როლი ითამაშა რუსეთი. მაშინ ესეთი სცენარი შეიძლება თქვათ დავხატოთ, რომ კოკოეთი, რომელიც ელოდება რეჟიმი, რომელიც ელოდება აღიარებას რუსეთისგან, აღიარება არ მოდის და ისინი ცდილობენ დააჩქარონ პროცესები. მე როგორც მახსოვს კოკოეთი საერთოდ 6 თვის თუ არა კოკოეც უკაცრავად სტატუსს ხო შენარჩუნებს? კიდე რასაც იცახეთ. ესე იგი 6 თვის წინ იყო ეს დილას უნდოდათ დამოუკიდებლობა საღამოს რუსეთთან მიერთება. ეხლა მე მგონი დამოუკიდებლობა საერთოდ აღასაუბრობენ, ლაპარაკია პირდაპირ რუსეთთან მიერთებას. მაგრამ არც ამას თავაზობს ოფიციალურად რუსეთი. არა, არც არ შეესთავაზებს. ერთ შეესთავაზებს. ხო, ალბათ შეიძლება, მაგრამ არიზებს საკუთარ ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ კერძო საქართველოს უყვარს. მაგრამ რუსეთს თავის ინტერესები აქვს და გასაგებია ეს ყველაფერი და არის ძალიან მარტივი სიტუაცია. როდესაც კოსოვოები რაღაცები ფერი მოხდა, არავინ არაპირებს არც ოსეთისა და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულისა და არც აფხაზეთის არც აღიარებას, არც არაფერს. ნუ ხო აფხაზეთში კიდე განსხვავებული სიტუაცია, იქ ანექსის ცდელობები არის. აი ძალიან გამიკვირდებოდა რუსეთს, რომ მოენდომებინა ცხინვალის რეგიონის ანექსია. ხო, ჩვენ ცოტა რეალობასაც უნდა შევხედოთ თვალებში და ვნახოთ, რომ დღეს საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება რეალურად აკონტროლებს დე ფაქტოს და დე იურეც იმას, რასაც ქვია სამხრეთ ოსეთის 65%. ეს ერთი. ცხინვალის გარეშე. არა, ნუ ცხინვალი, ჯავა და კიდე რამოდენიმე სოფლებია დარჩენილი. თავარი. არა, ხო, თავარი ვის რასაზომით არის თავარი? მე მგონი ყველაფერი ერთნაირია. ბატონო თემურა, და მოსახლეობის იმ რეგიონში ცხოვრები მოსახლეობის ნახევარი არის ჩვენ მხარეს. აი ამას დაახლოებით ჩვენ ასე იგი რაღაც რამოდენიმე დასახლებული პუნქტი და ნაწილი ხალხისა, რომლებიც შეიძლება გზაბნეულები არიან თუ ტვინარეულები არიან სეპარატისტების მიერ, მაგრამ მაინც ჩვენები არიან და ჩვენ ამ ჩვენი ხალხის დახოცვას არ ვაპირებთ და ისინი უბიძგებენ, რომ რაც შეიძლება მეტი სისხლი დაიღოთ. არ გვიდა ეს სისხლი. ბატონო თემურ, თქვენ ამბობთ ახლა, რომ რუსეთი არ არის დაინტერესებული არც ანექსით, არც სამხრეთ ოსეთით დიდად. თქვა დაინტერესებული აფხაზეთით, მაგრამ ეს ინტერესი დიდწილად ავრცელდება სამხრეთ ოსეთზე. იულია ლატინინა, ცნობილი რუსი ჟურნალისტი, წერს, რომ ქართველები ამბობენ რუსეთის სამხრეთ ოსეთის თავდაცვაზე წელიწადში 800 მილიონ დოლარს ხარჯავს. ვერ ვიტყვი, რომ ეს ზუსტი ინფორმაცია, მაგრამ აღსანიშნავია, რომ რუსეთის მხარეს სხვა ციფრს არ ასახელებს. ანუ ჩავთავლოთ, რომ 800 მილიონს ხარჯავს. მაშინ რატომ ხარჯავს? იცით, ესეთი
ჩადოსნური სიტყვა, ადკატ. ქართულად როგორ არის ადკატ? ალბათ ფულის. ინგლისურად ვიცი, ადკატ. მოგეთ მიხვდეთ რა ზა ლაპარაკი. ჩვენი მოსაზრებებით აქ საქმე გვაქვს ელემენტარულ ფინანსურ მაქინაციასთან. ფულის გათეთრებასთან. ვაი, გათეთრება, გაშავება თუ გალურჯება, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ ის ფული, რომელიც გამოიყოფა რუსეთის ბიუჯეტიდან, ხშირ შემთხვევაში რჩება ისევ რუსეთში ოღონდ სხვადასხვა ფორმებით, ის ექნება მამან-მამანი ჩინოვნიკების სახლები რუბლევკაზე თუ კაზინოებში წაგებული ფულები, არ ვიცი ზუსტად ეს ორივე ელემენტი არსებობს, მაგრამ ის რომ თუმცა რუსეთი არ არის ესეთი სამართლებრივი ქვეყანა, რომ რეგიონს რო არ ეთქობა 700 მილიონი თუ 800 მილიონი, მე ზუსტად სამხედრო, სამხედრო. ხო, ახლა სამხედრო მე გეტყვით მაგალითად ესეთ ციფს, რომ ამოდენიმეჯერ გავიმეორე. პირველიდან ნორში ღამე რაც ისროლეს სეპარატისტებმა დაახლოებით 3 მილიონი დოლარის ღირებულებისა. ახლა თუ თქვენ მეტყვით, რომ ეკონომიკურად დაქცეულ რეგიონს 3 მილიონი დოლარი აქვს იმისათვის, რომ ერთღამეში ისროლოს ჰაერში. რა ვიცი, ცოტა გამიგვირდება და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ის შეცდომები, რომელიც თავის დროზე იქნა დაშვებული, რომ ეს რეგიონი კატენეს შეერაღებით და რა ვიცი არ გინდა, ხო? ყველაფრით ეხლა ეს ისურვის და იმდენად ხმაურიანად გაისროლა, რომ თვითონ რუსებს უკვე რაღაც გაუშვათ შეშები და სიტუაცია გამოდის კონტროლიდან. ეხლა საწყალებლად ჩვენი და პოლიტიკური რაღაცებისთვის კარგია ეს სამხრეთ ოსეთი რუსეთისთვის, მაგრამ საომრად და სისხლის დასაღვრად მაინც და მაინც არ გამოდის. ბატონტები, თქვენ არასერიოზულად მეკაჩნეთ ყველა ის მუქარა, რომელიც ისმის ცხინვალიდან. აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა გაცხადეს, რომ სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების დასახმარებლად ისინი მზადარიან გახსნან მეორე ფრონტი. რამდენად სერიოზულად აღიქვამს ამას საქართველო? რამდენად თვლის, რომ ესეც შეიძლება დაემატოს პრობლემები? ცოტა რა, თუ რამის გახსნა უნდა ტენგურის ხიდი გახსნა რა. ან მაღაზიები გახსნა, ან რესტორნები გახსნა. და ფრონტების გახსნაზე ნუბელ ლაპარაკებიან, იმიტომ რომ მინზაევის გაოცებული სახელს შეგახსენებთ, რომელიც იცეხდა, რომ ქართველებსო ნახეთო, რა შეიარაღება აქვსო ნატო სტანდარტებისა. ვერ გავიგეთო, დავმალეთ რომ ნატოში მივდივართ და რა გავკვირდეთ რომ ნატო სტანდარტების შეიარაღება გქონდა, მე ვერ გავიგე. ეთქობა იმათვის რაღაც პუნსტკამერაა ეს ყველაფერი, რომ რაღაც სხვადასხვა ტიპის უცნაური ნივთები ნახო. თუმცა ბატონტები როგორ მოხდებიან, რაღაცა ფონს გაგვიხსნიან თუ რაღაცას გაგვიხსნიან. დაფიქრდნენ თავიანთ შესაძლებლობებს პირველ რიგში. მეორე რიგში დაფიქრდნენ რამხელა რისკზე მიდიან. და მესამე ეს ბაქი-ბუქი მე მგონი მაინც შიდა მოხმარებისა უფროა, ვიდრე ჩვენ გასაგონრად სათქვანია, ვიღაცის გასაგონრად სათქვანია. მინდა გითხრათ, რომ იქამდე შეტოპეს, რომ ისეთ სისულელები ლაპარაკეს, რომ თურმე ერთმა თქვა, რომ ბაქო ჯეიხანს ავაფეთქებ თუ მეორემ თქვა, რომ კინიგზას ავაფეთქებ. თქვა ესე, თუმცა სხვადასხვა ტერიტორია. ხო. რომ ესე იგი დასავლეთში გაჩნდა ესეთი აზრი, რომ ეს ხალხი სეპარატისტები კი არიან, ტერორისტები არიან. რას გვერ კინიგზას ავაფეთქებ და ნაცობსაზებს ავაფეთქებ? რა, ეს რა არის? ეს ტერორიზმი. ხო და ახლა ეგეთი ტიპის განცხადებები რაც მე სისულელეს ეტყვიან, მაგათვის უფრო ცუდი და კაი გააგზავნენ. ახლა რო გითხრა რომ შეგვეშინდა მეთქე, რაღაც მე მგონია. ბატონო, მათ გავუკეთოთ რეზიუმე აქამდე ნათქვამს. ესე იგი, თქვენ ფიქრობთ, რომ კოკოეთი აპირებს სიტუაციის, ცდილობს რომ მოახდინოს პროვოცირება და ამ პროვოკაციაში ჩაითრიოს რუსეთი. მისი განცხადებები, საერთოდ თავრობის განცხადებები სამხრეთ ოსეთის, რომ რუსეთი გუგრილი არ დარჩება, რომ ჩრდილოეთ კავკასია გუგრილი არ დარჩება, ჩრდილოეთ ოსეთი გუგრილი არ დარჩება იმის მიმართ, რაც მოხდება. რა არის ეს განცხადებები? რისკენ არის? რისკენ აკეთებს მინისტრებს? ეს ცხელ ცხელგულიანი ხალხი, მე მგონი ცხელთავიანები უფრო არიან, ვიდრე ცხელგულიანები, იმიტომ რომ ეს არაგურგრილები სად არიან, ხო ვერ ვთქვით. ცოტა გასაოცარი განცხადებებია. რაც შეეხება თქვენი პასუხი მაინტერესებს. აპირებს ახთეს თუ არა თუნდაც რუსეთის პროვოცირებას ესეთი კმედებებით? ცდილობენ ყველანაირად, უფრო მეც გეტყვით და მე როცა ვიყავი ცოტა ხნის წინ რამოდენიმე დღეს წინ კონფლიქტის ზონაში, უყურე საიდან არის ნასროლი ჭურვები. და რა შვებიან, იცით? დგებიან რუსების ან გვერდზე ან უკან. და იქიდან გვესრულიან. რო ჩვენ რო უპასუხოთ, მოხდეს რუსებსაც. რუსების თანხმობით? ცეთრალი მე უკვე ესეთი ეჭვი მაქვს რომ რუსებს რაღაც ეკითხებიან. ახლა შეიძლება რაღაც ეტაპზე რუსების თანხმობაც იყოს, დახმარებაც იყოს, იარაღიც მისცეს ყველაფერი და ახლა გადაიქცა პრობლემად და
ახლა ხოც ახლა ეს შეერაღებული ძახის მე ჩემთანა ვარ სახში ვარ, აი თოფი მაგ, ახლა შენ ვინახარ, მე მითხარ რა უნდა გავაკეთო და რაღაც სამადი იწენეს რასაც ხვია. თუ შემოქმედება იმას თან ახლა საუბრობთ ეს პრინციპულად სხვა სიტუაცია, ვიდრე აქამდე ვიცოდით. აქამდე იყო საუბარი სულ იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობდა მხარეთ ეღიარებინა რუსეთი და არა ის რუსეთი მხარეა და ეს იმას ანიშნავს, რომ ისინი კარგები გახდნენ. ამ თქვენი საუბრიდან სიტუაცია პრინციპულად სხვანაირია. სხვანაირია, დიახ, მეკითხეთ რა. რუსებთან მოლაპარაკებების შანსი გაჩნდა, საერთო ინტერესების გამოძებნის შანსი გაჩნდა. მხარეობას კი არა უფრო შეგანდა სიტუაცია, პირიქით, ადასტურებს. მე უბრალოდ ვიზახე, რომ დღეს გუშინ სხვა სიტუაცია იყო, დღეს უკვე რუსეთი თვითონ არის შეშფოთებული ამ სიტუაციით. თორე რუსეთი რომ მხარე ამაში ხო რადგინდათ, გადახედეთ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მთავრობას. ისეთ რამდენი რუსია? და როგორ რუსებზე ლაპარაკობ, იცი რა, გვარიც კი არა, კი არა, რამოდენმე ფსევდონიმი აქვს უდაღებული და დანარჩენს ხა მაროზოვი, როგორი ოსია, თქო არ მეტყვით. და კიდე სხვები ხარ ეს. აი და ზუსტად სახელები არ მახსოვს. ჩვენ საქმე გვაქვს რეგიონის მართვასთან რუსეთიდან გამოგზავნილი ვიღაც ხალხების მიერ. დღეს არის ესეთ სიტუაცია დამთავრებული. რომ აი ეს ნამესტნიკები ვინც არიან, მაროზოვი და კომპანია, ეს არის ერთი მხარე. რომელიც მხარეა, ესენი რუსები არიან და რუსეთს წარმოადგენენ და არიან ასე ვთქვათ, აი კოკოიცი და კომპანია, მეორე მხარე, რომელიც უკვე რაღაც თავისი პოლიტიკის და თავისი სტრატეგიის თამაშებს იწყებენ და მაინც და მაინც აღარ უსმენენ უკვე უშინდელ უფროსებს. უფროსი და აი ეს არის რუსების შფოთის საგანი. მე კიდევ ვხედავ, რუსები უცებ გახდნენ ანგელოზები და გაიზარდათ ფრთები. მე ვიზახე, რომ დღეს სიტუაციას რუსებიც კარგავენ. აი ამაში დღეს რუსეთის ინტერესებში შედის ის, რასაც რუსებიც ცდილობენ გააკეთონ. სტატუს ქვე შენარჩუნება. არა, მოლაპარაკებების დაწყება. ბატონო თემურ, სიტუაცია რომ კონტროლს დაუბრუნდეს, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ შეიცვალოს ფორმატი, ან ცოტა პროგრესი განვითარდეს ამ მიმართულებით. თქვენი გეგმა არის რომ შეიცვალოს ფორმატი სახელწოდებით 2+2+2. თუმცა ქართული რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა რომ ქართული მხარის მიერ შერეულ საკონტროლო კომისიის დემონტაჟზე აღებული კურსი ამჟამინდელ სიტუაციაში კონტრპროდუქტიული და სახიფათოა. ანუ რუსეთი არ ეთანხმება დღეს ფორმატის შეცვლას. მაგრამ რისი იმედი გაქვთ? რუსეთის მხარდაჭერის გარეშე. არავის იმედი არ მაქვს, მინდა ზუსტად გითხრათ, იმიტომ რომ ზუსტად ეგრეთ წოდებული ესკაკას ბრალია, რომ ჩვენ დღევანდელ სიტუაციაში ვიმყოფებით. ეს ესკაკა რო კარგი ყოფილიყო და შსკ თუ რაც ერქვა აღარ მახსოვს. შსკ. ხა. ის რო კარგი ყოფილიყო და იმას რო ემუშავა, დღემდე კი არ ვიქნებოდა მისული, ვიქნებოდა კომპლექტი გადაწყვეტილი. და რამდენი ხანი იყო ეს ესკაკა? დიდი ხანი. ამიტომ ჩვენ ვიზახეთ ძალიან მარტივ ფორმულას. კონფლიქტურ რეგიონში არის ორი თემი. ერთი სეპარატისტული, ერთი არასეპარატისტული. რეგიონის მომავალზე ლაპარაკი როცა არის, ორივეს უნდა მოუსმენ. როგორ შეიძლება მარტო სეპარატისტებს ელაპარაკოთ? ეს არის პირველი ორი. არის საქართველო, რომლის ტერიტორიაზე ხდება ეს ყველაფერი და არის რუსეთი, რომელიც ეძახა შენ მოქალაქეები არიან, მე რაღაც ინტერესები მაქვს, მე შენ სახში ამერეო სიტუაცია იქ თუ არ დაალაგდა და რაღაც ესეთ რაღაცა. კი ბატონო, დაბზანდით ვილაპარაკოთ. ესეც მეორე ორი. და არის ორი საერთაშორისო ორგანიზაცია, ერთი რომელსაც ხალხი ყავს უკვე ადგილზე, ლაპარაკია უთოზე და მეორე ეს არის ევროკავშირი, რომელიც აფინანსებს ფედერიკს რეაბილიტაციო პროექტებს. ჩვენ ძალიან მარტივი ფორმულა შევთავაზეთ და ესკაკას ფინანსულში არის ერთი საქართველო პლუს სამი რუსეთი. სხვადასხვა ინკარნაციაში. თქვენ თავაზობთ საქართველოს ხელისუფლება, სანაკოევის მთავრობა, რუსეთი, კოკოიტის ხელისუფლება, ეუთო და ევროკავშირი. ჩვენ თავაზობთ. ეს 2+2+2. არა, სხვანაირად დააცოთ. ჩვენ თავაზობთ ესე კონფლიქტური რეგიონის ორი თემი, ანუ სანაკოევი და კოკოიტი, საქართველო და რუსეთი, ევროკავშირი და ეუთო. ბატონო, ბატონო, ჯამი არის, არა, ჯამი ის არის, რა ქვია, დაზი და ეს არის ყველა. ბატონო, დამიუხედავად ამისა, აი ახლა ამ ეტაპზე ძალიან პრინციპულ დაპირისპირებას იწვევს სწორედ თქვენი ეს პოზიცია, რომ თქვენ კატეგორიულად ამბობთ, რომ საქართველო არ მიიღებს მონაწილეობას შერეული საკონტროლო კომისიის ხდომაში. თუ იქნება მოლაპარაკებები, იქნება მხოლოდ ორი მხრივი. თქვათ ამ ეტაპზე სანამ დაიწყებს მუშაობას ეს ფორმულა. კოკოეთი მისი ხელისუფლება ამბობს რომ ის
არანაირ პირდაპირ მოლაპარაკებებში მონაწილეობას არ მიიღებს, მოლაპარაკებები მხოლოდ შერეული საკონტროლო კომისიის ფარგლებში. როგორ აპირებთ აი ამ დილემიდან გამოსვლას? აი სადაც შეიძლება აქ საერთო ენა მოიძებნოს. საერთო ენა არის მოძებნილი გეუბნებით, რომ ჩვენ შევთანხმდით ორ მხრივ მოლაპარაკებაზე, რუსებთან შევთანხმდით. ამ ორ მხრივი არის ჩვენსა და სეპარატისტებს შორის, რომელსაც დაესწრება. რადგან ახლა ოსების პრობლემა რა არის? რომ იყოს რუსი, ვეუბნები, კი ბატონო, იყოს. ჩერჩევის შეხვედრა არ შეხვედრის პრობლემა სწორედ ეს არის. აი, გადადი. მოდით გეტყვით ზუსტად რა შეიძლება. ისინი ძახიან, იყოს რუსი, რუსოთ არ გელაპარაკები. Ну, მელაპარაკები რუსოთ იქნება რუსი. Понимаешь? მაგრამ ამ შემთხვევაში ლაპარაკი ორ მხრივ მოლაპარაკებაზე. არ უნდა იყოს ჩრდილოეთ ოსეთის წარმომადგენელი, რომელიც ხათაშვილი ჩვენ კანონმდებლობის დარღვევით შემოდის ხოლმე საქართველოში და ამაზე ჩვენ სისხლის სამართლის საქმეს აღვზრდით. ამიტომ ის ესკაკაზე რომ ლაპარაკობთ, ეს არის ფორმატი, რომელმაც მიიყვანა სიტუაცია დეგრადაციამდე. ერთი და თუ კოკოიც მართლა უნდა სიტუაციის განმუხტვა, კაპრიზები რომ გინდა თუ არა შვიდკაციან ფორმატში ვილაპარაკოთ და არა ორკაციანში, ეს არის კაპრიზი და კაპრიზსა და პოლიტიკას ძალიან დიდი სხვაობა აქვს. ამ კაპრიზს არ უჭერს ფარს რუსეთი თქვენ? ჩვენს არ უჭერთ. ამ 20 წუთის განმავლობაში განახოთ პოპოვის განცხადება, რომ ის ლაპარაკობს რომ განცხადები რაზე მიანიშნებს? მიანიშნებს, რომ რუსები ცდილობენ სიტუაციის განმოხდოს, თუნდაც ესკაკას ხარჯზე. ანუ ისინი თანახმანი არიან, რომ შეიცვალოს ფორმატი? ისინი თანახმანი არიან, რომ შეხვედრა ხვალ შედგეს სხვა ფორმატში. გასა მაგრამ რას ნიშნავს მაშინ ის განცხადება, რომელიც მე უკვე წავიკითხე, რომ ეს დემონტაჟზე აღებული საკონტროლო კომისიის დემონტაჟზე ეს იყო მანამდე სანამ გაკეთებოდა მეორე ეს დღეს არის განცხადებული სიტუაცია? კი, არის და მაგას გეუბნებით, რომ ეს განცხადება გუშინდელია დღევანდელ განცხადებას. რა იქნება ხვალ მაშინ? ხვალ იქნება როგორც იყო ჩვენი მეზობლები ინშალა შეხვედრა ჩვენსა და ჩოჩეს შორის. აა ბატონთები, სანაკოევის საკითხს გვინდა შევეხოთ. კიდევ ესეც ერთი მტკივნეული რამ ცხინვალის ხელისუფლებისთვის და რუსეთისთვისაც. და უფრო სხვა კუთხით მინდოდა ამ კითხვის თასმა. როგორ შეიძლება სანაკოევის მთავრობა გახდეს მისაღები ცხინვალში მცხოვრები ოსებისთვის, თუ ეს ადამიანი იქ ითვლება მოღალატედ? შესაძლებელია ეს პროპაგანდის ნაწილი იყოს, მაგრამ რეალობა ასეთია. პროპაგანდაზე არ ვლაპარაკობ. მე მგონი კიდევ ერთხელ გავამერე რას თქვი. ჩვენ ყავს კონფლიქტურ რეგიონში ორი თემი. ორ თემს ყავს თავისი ლიდერები, ეს ყავს ყია სახელად კოკოიტი, მეორეს თუ ყარად კოკოიტი, მეორეს ყარად სანაკოევი. ხო? ერთს მეორე არ უყურს, მეორეს პირველი არ უყურს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ შორის არ არის ურთიერთობები. და გაგაცნობთ, რომ ძალიან მშვენივრად ურთიერთობები ბოლო-ბოლო ნათესავები არიან ერთმანეთის. ხო? ურთიერთობა არის სამყაროს ასისოს. არა, ეგრე არის. ახლა პროპაგანდისტებს რას ლაპარაკობენ, ეგ სხვა არის, მაგრამ ის რომ ხალხს არ უშვებენ კურსაში, რომ ვაიმე მიცობა კინოში არ წავიდეს და არ მოეწონოს, ეგეც ფაქტია. მაგრამ არის სხვა რაღაცა, რომ ჩვენ ვიზახით, რომ ერთი არის ერთი თემის ხელმძღვანელი, მეორე არის მეორე თემის ხელმძღვანელი. ჩვენ არ გვითხოვს, რომ სანაკოევი ყველას მის რეგიონში ცხოვრობს უყვარს, ისევე როგორც ყველას არ უყვარს კოკოიტი. პრომეც გეტყვით კოკოიტი არ უყვარს ძალიან ბევრს იმათ, ვინც ცხოვრობს და კოკოიტის ხელისუფლების ქვეშაც. ესეც ვიცი. აქედან გამომდინარე, კომფორტების შექმნაზე კი ვლაპარაკობ, ჩვენ რომ გინდა თუ არა ვინმეს თავს მოახვედროთ და მოიწონეთ თუ გინდა თუ არა სანაკოევი. დავამთავროთ კონფლიქტი და იმ რეგიონის ხალხმა აი ჩვენ ვიც უნდა იქ სანაკოევი ციხლის ყენჩს და არის უნდა კოკოიტი იქნება თუ არა იყაროს ყენჩს, ვიცი რა დემოკრატიული არჩევნები რაც ადგილობრივი ჩატარდება. იქ ავირჩეთ, აი ხალხი აირჩეს იმას, ვინც თვითონ უნდა. ვისაც მოეწონება კოკოიტი ან მისი კანდიდატურა იმას მისცემს ხარს, ვისაც სანაკოევი მოეწონება იმას და ვისაც კიდე მესამე კანდიდატურა ან მეოთხე ან მეხუთე ან ხალი ან სხვა იმას მისცემს ხმას. ეს უკვე არის დემოკრატიული პროცესი. ამიტომ ჩვენ ვერავის ვერ დავავალდებულებთ, გინდა თუ არა გიყვარდეს ან ისა ან ისა. ეს არ არის ჩვენი არჩევანი, რომ ვიღაცა შევაყვაროთ. ბატონთები, საკმაოდ კაც ხანდახან ცინიკურ შეფასებებს და განცხადებებს აკეთებთ ხოლმე ცხინვალის ხელისუფლების მისამართით. გიშლით თუ გეხმარებათ, თუ როგორ აპირებთ აი ამ ადამიანებთან მოლაპარაკებების წარმოებას, როდესაც ხართ ხანდახან არადიპლომატიური, ვთქვათ, ჩვენს გამონათქვამებში. ამ სიტუაციაში ყველაზე მთავარი არის ერთმანეთს კი არ ვეფეროთ, ყველა. არამედ სიმართლე უთხრათ ისში. და თუ ჩვენ სიმართლეს არ ვეთქვით ერთმანეთს და დავიწყებთ რაღაც დიპლომატიური ან ჩიტის ან კიდე რაღაცის ენით საუბარს, ეს არ მიგვიყვანს არანაირ
გადაწყვეტამდე, მიგვიყვანს ეს კიდე რაღაც რუტინულ პროცესებამდე, რომ მე ვეთქვი, რომ ეს რა კარგი ხალხი არიან და ეს რა გადასარევი ხალხი არიან, ისინი თქვენ ეს რა გადასარევი ადამიანები და მე რა. ამით რა მეკეთება, წავალთ ორივე ერთად ჟენევაში, ანუ ბევრი წავალთ რაღაც ბონში, ან მოგადიშოში, მოსკოვში, სადღაცა ვისეირნებ და ჩამოვალთ და გეტყვით, რომ უკაცრავად პროცესი მიდის, მაგრამ სიტუაცია არ მიდის დარეგულირების. თუმცა ხვალინდელი შეხვედრიდან ელოდებით ბევრს. არა, მე ხვალინდელი შეხვედრიდან ბევრს, იმიტომ რომ რეალისტურად ვფიქრობ და ვიმაჩნია ჩემი თავი რეალისტად. ამიტომ იმ ხარესაც უნდა უთხრათ რეალისტურად ვინ არიან ისინი და მე ირონიით კი არ ვიძახი, რომ ვერ გავიგებთ იმათ სეპარატისტები არიან თუ რუსეთთან ერთება უნდა. მე ვიძახი მათქმედებიდან გამომდინარე, ხო? ამაში არ არის ირონია. მათ გამოაცხადეს, რომ უნდათ რუსეთთან შეერთება. იყო ესე, იყო. ახედან გამომდინარე, ხო, რა უნდა დავარქვა მათ მითხარით? შეერთებისტები თუ სეპარატისტები თუ არ ვიცი, სწორად და მეორე. რამდენად წარმატებული იყო სანა დღევანდელი გადასახედიდან, გადმოსახედიდან, რამდენად წარმატებული შეიძლება ჩაითვალოს სანაკოევის პროექტი, დროებითი ადმინისტრაციის შექმნა, ქურთის კეთილმოწყობა მაქსიმალურად. ძალიან საინტერესო თემის ხმარო სანაკოევის პროექტი. პროექტი მე ვიცი სახსრულაშენებენ ისა და სანაკოევი პროექტი კი არ არის, სანაკოევი არის ოცხალი ადამიანი თავისი ადმინისტრაციით. რუსეთს აინტერესებს ხოლმე ეგრეთ წოდებული სანაკოევის პროექტის დათვალიერება, შეუძლია ჩავიდეს და ხალხს დაელაპარაკოს, რომელიც ამ პროექტში ცხოვრობს, ხო? ჩვენთვის ეს კარგი პროექტია. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ხალხის კეთილდღეობის გაზრდა. ჩვენი საზრუნავის კი არ არის, რომ ვიღაც ლიდერები კარგად ცხოვრობენ და კარგად ცნობენ თავს და მოსახლეობა იყოს დაჭაგრული, არამედ ხალხმა იცნოს. ჩვენი მესეჯი ქურთის ადმინისტრაციაზე იქნება თუ თამარაშენი თუ ასე შემდეგ. ამ კეთილმოწყობის არის ზუსტად ეგ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მოსახლეობა მიგროს ტერიტორია. ლიდერები თავისთავად თვითონ მიხედავენ. ამიტომ არის ლაპარაკი, რომ ჩვენ სანაკოევის არმია კი არ შევქმენით და სანაკოევის ის კი არ შევქმენით, ხო? არის ესე დროებითი ადმინისტრაციული ერთეული, რომელიც ხალხისთვის კეთდება ეგ რაღაცები, ხო? მარტო სანაკოევის ის იმპინაში და მარტო სანაკოევის ცურავს იმფასეში თუ ისე ისინი კიდე რა ქვია, მოადგილეები, ხო? ხალხზე ორიენტირებული ის არის, რა ქვია, მიდგომა ამ შემთხვევაში. აი ეს გვინდა დავანახოთ ჩვენ კონფლიქტური რეგიონის მოსახლეობას, რომ მოსახლეობა უნდა იქნას შვება და არა პოლიტიკოსები. აი ეს არის ყველაზე დაინახეს ეს ცხინვალში მოსახლეობა. ზოგი დაინახოს ზოგი მოსახლეობა. ისე ის დაინახა იმას არ უშვებენ და ხმამაღლა ვერ იძახიან. როდესაც ოფიციალური პროპაგანდა არის სანაკოევი არის გამყიდველი, ეხლა მითხარით ქვერო ცხენაში ცხოვრობდეთ და ძალიანაც მოგწოდეთ სანაკოევი, ხამაღლა ეთქვით რომ მომწონსო. დაგაბრალული ხართ პარაჟენეს. საბოლოო ჯამში რა ეტაპზე ვართ ცხინვა სამხრეთ ოსეთის კონფლიქტის მოგვარების გზაზე, რადგან საქართველოში მუდმივად არის განცდა, რომ ეს არ არის მაინდამაინც სერიოზული კონფლიქტი, შეგვიძლია ადვილად მოვაგვაროთ, განსხვავებით თქვათ აფხაზეთის კონფლიქტისაგან, მაგრამ სიტუაცია არის ძალიან დაძაბული. რა შეგვიძლია ვთქვათ, რა ეტაპზე ვართ? ვართ მოგვარებისკენ მივდივართ თუ ისევ ესკალაციის პროცესების ესკალაცია იწყება? Ну, თქვია, რასაც თქვია, არ მინდა მე ძალიან ცუდი ტერმინები ვიხმარო. მითუმეტესთან ბალიდამდეთ რა დიპლომატიური ვარ. ამიტომ ვიტყოდი ესე, რომ კონფლიქტები რადგანაც გაყინული აღარ არის, ისინი საერთხელს უნდა წავიდნენ. ან მოწესრიგებისკენ ან რაღაც გაუარას. საერთოდ ვარ თავ შეკვეთა. ამანტყობს თუ აქ მაღალი სიცხე, იმას ანიშნოს, რომ ამანტყოფი ხდება. შეიძლება მე სიცხეს დაწევა და ისე და. ორგანიზმი ებრძვის ავადმყოფობას. ორგანიზმი ებრძვის ავადმყოფობას, მინდა გითხრა თელი პასუხისგებლობით. იმიტომ რომ ეს სეპარატიზმი არის ჩვენ ორგანიზმის ავადმყოფობა და ჩვენ ამას ვებრძვით ძალიან სერიოზულად. ჩემი აზრით. სიცხე გადაიბლეს, მაშინ რა იქნება? მიეტრუსფა ფესტივალი. ამ დაძაბულობის შემდეგ, ამ დაძაბულობის შემდეგ გადავაფრთხილება რა იქნება? ეს ახალი, ახლა რაღაცა უკვე ძალიან გადამჭრელი მომენტია, ხო? აირია ეს სიტუაცია, ხო? აი წარმოვიდგინოთ, როგორი შეიძლება იყოს ხვალინდელი დღე, ხო? შეხვედრაზე ვლაპარაკობ, ხვალინდელი დღე უფრო დროის საწელი, ხო? აი რა უნდა გააკეთოს ახლა დავშოთ ცხინვალის მოსახლეობა? რა აბჯარიც ასვია, კიდე ერთი სამი აბჯარი დაემატოს და იჯდეს და კიდე ელოდოს. თუ რაღაც გადაწყვეტისაკენ წავიდეს ეს ყველაფერი. მეტი არაღის შეტანას აზრი აღარა აქვს. რამდენი გვესურიან, პასუხსიღებენ და მსხვერპლი იქით არის.
მოსახლეობა ცუდგომარეობაშია, ეხლა უფრო ცუდგომარეობაშია და ხვალე უფრო ცუდგომარეობაში უნდა იყოს? ანუ ხო ხედავთ ეს ყველაფერი რაღაც ესე იგი მომწიფთა იმისაკენ, რომ უნდა გადაიჭრას ანიქით ანახით. მე მაქვს ესეთი შეგრძნება, რომ მაინც სიკეთისაკენ წავა ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ხო შეგრძნება თუ გარკვეული ახლა შეგრძნება ერთია და მეორე მეკითხავს რომ ყველა არგუმენტებიც მაქვს და უფრო მეცგეთ ყველაფერს ვაკეთებ და ინფორმაცია ინფორმაციაც მაქვს და ყველაფერს ვაკეთებ კიდევაც. იქითა სცენარი რო სიტუაცია არის. იქითა სცენარი რა არის? იომო, მე დაიხურებს ვიღაცა ქურს და გაიქცევა იქიდან და თავისთავად მიხედავს დარჩება მოსახლეობა იქ. და შეხოჭ თუ რუსეთი დაეხმარა, მაგრამ თქვენ ამ გამოდის ხა? აი, რუსეთის დახმარება რა შეიძლება გამოსახატოს? იმ ნიშოპალას გამოგზავნე? უფლებების დაცვა. არა, როგორ არის? იარაღის გამოგზავნე. იარაღი ცით რამდენია? ადგილი აღარ აქვს შესანახად. ნიშოპალას გამოგზავნე, რა ქვია იმათ? დაბრავულცე. დიახ, ბატონ თემური, მაგრამ ეს სიტუაცია თქვენს ხელშია, თქვენ ხართ თქვენს ხელში რო იყოს, კარგად იქნებოდა. თქვენს ხელში როგორც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლის ხელში, თქვენ აქედან კოკოითის ხელისუფლება თავისი მხრიდან, რუსეთი თავისი მხრიდან. ყველა ეს ის ჯგუფია, ადამიანთა ის ჯგუფია, რომელიც მართავს ამ სიტუაციას, რომელსაც შეუძლია ზეგავლენა იქონიეს ამ სიტუაციაზე. რამდენ ხანია ლაპარაკობთ, ვერ მართავთ მეც კიდე. მე უნდა მართავსო და ვერ მართავთ და მაგაშია თელი პრობლემა, რომ უმართავი ხდება და ამიტომ არის დაძაბულობა, თორე რომ მართავდეთ, კარგად იქნებოდა ყველაფერი. აი მანდარი პრობლემა რა, ჩვენ უნდა კონცეპტუალურად შევთანხმდეთ იმაზე, რომ იქ არ იქნება არც დამოუკიდებლობა, არც მიერთება. ამიტომ უნდა დავალაგოთ ეს სიტუაცია. არ დაუშვათ იარაღის შეტანაში, გავაჩინოთ ალტერნატიული სამსახური გარდა სამხედრო სამსახურისა, აპალჩენისა და გაზობედურებისა, ეკონომიკურ პროექტებზე ვაპარავთ, გავხსნათ გზები, აღვაძინოთ ვაჭრობა. აქამდე იყო ცნობილი, რომ ეს იყო კონფლიქტის გადაჭრის გზები, მაგრამ ამის გაკეთება ვერ ხერხდება. ეს არის პრობლემა. რა გაკეთეთ ამაში? თუნდაც ხალხის დასაქმების თვალსაზრისით, რომ თქვენი იდეა რეგიონში შეიძლება გაზრდოს რეინტეგრაციის თვალსაზრისით პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმო. აი, კარგი იდეა. ხვალ რანაბიჯი უნდა გადადგეს საქართველოს ხელისუფლებამ და რა პერსპექტივა მიიღო კანონსაკანონმდებლო აქტები, რომელთაც შეიძლება დაშვებული თავისუფალი ეკონომიკური ზონების შექმნა ნებისმიერ 10 ჰექტარზე. ჩვენ თავრობაში ჰქონდა პრემიერთან საკმაოდ სერიოზული საუბარი რამოდენიმე უწყების წარმომადგენლებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმები. ნალაპარაკები ვართ დონორებთან, რომ ამის განხორციელება მოხდეს. შერჩეულია კიდევაც საჩელება ეს ყველაფერი გაკეთდეს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ეს გავაკეთოთ სამხრივად. ჩვენ გვინდა, რომ ამ საქმეში პარტნიორი იყოს მეორე მხარე, კონფლიქტური მხარე. მას არ უნდა პარტნიორი. არა იცით, ვინ უთხრა რა? სანაკოებს უნდა უკაცრავად კოკვეც უნდა. არ ვიცი, რო გითხო, მე გეტყვი. ჯერ არ მიკითხია. ზუსტად მაგას. დავაროდებით მაშინ თქვენ შეჭამუდან ინფორმაციას უნდა თუ არა, მას თანაშემდეგ. აი, იმიტომ რომ ჩვენ ამ საკითხებზე ველაპარაკეთ ჩდილოეთ ოსეთის წარმომადგენლებს, რომლებიც ასევე ძალიან დაინტერესებულები არიან, რომ ეს მოხდეს, იმიტომ რომ ხედავენ თავიანთ ეკონომიკურ მოგებას ამიდან. იცით როგორ შეშუპებული? აკადემია რატო არ განხორციელდა ბატონ თემური? თქვენამდე ეს იდეა არავის არ ქონია. ყველას ქონდა ეს იდეა, ეს იდეა იყო სამშვიდობო გეგმაში, რომელიც 2020 წელს დაიწყო. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი რაღაც ლოგიკა განვითარების. ახლა თქვენ გინდათ ყველაფერი ხვალ, მე უფრო მეზგეთ, მე მინდა ყველაფერი დღეს, ან გუშინ. არ ხდება ეს ყველაფერი ესე, ხო? რამდენი ხანი დაგვჭირდა იმისათვის ჩვენ, რომ რეგიონის კონფლიქტური რეგიონის ქართული მოსახლეობა დაგვეცვა. დაგვჭირდა რაღაცა დრო. დღეს ისინი დაცულები არიან. დღეს მათ აბუჩად ვერავინ ვერ იგდებთ. ეს არის ფაქტი. ჩვენ ხედავთ ამ ფაქტებს, ესე ხო არის ხო არა აქამდე. ამიტომ თქვენ მეუბნებით როდის, მე გეუბნები მალე. რამდენად მალე, как только так сразу. ანუ ჩვენ ეს არის პროცესი. ეს მოსახლეობა იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი არ იცხოვრებს ომის საფრთხის ქვეშ. აი, ეგ უკვე მეორე საკითხია. პირველი რო იყო საერთოდ იყო დაუცველი. დღეს არის დაცული, თუმცაღა მათ თავზე ხანდახან აცურათ ხოლმე ყუმბარები. მაგრამ ამის წამალიც არსებობს, როგორც მივხვდით. და მესამე ეტაპი უკვე არის, რომ ეს ყუმბარები აღარ დაეცათ თავზე და გაიხსნას გზები და დაიწყოს ნორმალური მიმოსვლა. აი აქეთკენ მივდივართ. ამიტომ ეხლა ეს ყველაფერი რომ ლამაზად, შვიდად და სიცხნარეში არ მოხდებოდა, ანუ ყველა ხდებოდეთ. ეხლა გასაგებია, რომ რაღაც სტატუს ქვო ვიღაცას აწყობს, რომელიც 800 მილიონს ჭამდა თუ რაღაცას, ხო? ანუ ისინი ხო ამას ესე არ დათმობენ, რა? აც უსრულველად ან რაღაცა, უმოველად.
ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, რაც შეიძლება ნაკლები სისხლით, რაც შეიძლება ნაკლები ნგრევით, რაც შეიძლება ნაკლები დაძაბულობით. იმიტომ რომ ვის უნდა, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ თქვენ თავი ცხინვალში ცხოვრობდეთ, ხო? რა საშინელება აქეთკენ მიდის თქვენ? ერთზე საუბრობთ? არა, მე ვსაუბრობ ერთზეც, მეორეზეც, მესამეზე და სიტუაცია მიდის იქითკენ, რომ არსებული სტატუს ყო ვერანაირად ვეღარ გაძლებდა. აი მაგეთკენ მიდის სიტუაცია. და თქვენ ფიქრობთ, რომ არის კიდევ ერთხელ ეს შეკითხვა არის საკმარისი საფუძველი ოპტიმიზმის თვის, რომ შეიძლება სტატუს ქო შეიცვალოს საქართველოს სასიკეთოდ? მე არ ვიცი რა არის საქართველოს სასიკეთოდ, მე ვიცი რა არის რეგიონის მოსახლეობის რეინტეგრაცია ამ რეგიონის საქართველოს შემოგვიდა. ამის რეინტეგრაცია მოხდება აუცილებლად, იმიტომ რომ ამისათვის არსებობს ყველა წინაპირობა. მე არა ვარ სულელი ოპტიმისტი, რომელიც ვიტყვი რომ ეს მოხდება ხვალე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არის რაღაც სახალხო. რუსეთის ნება არსებობს ბატონო თემო. რუსეთის ნება ესეთია, ასაშენებელია. პირველი აგური დავდეთ, ან მესამე აგური დავდეთ, ვაშენებთ. Ну, წარმატებებს უსურვებ ყველა ჩვენგან სამსაქმეში. ჩვენი სტუმარი იყო თემო იაკობაშვილი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენგან ცოტა სტუმარი იყავით. მადლობა. მადლობა. წაშენებთ.